მაშასე აი მეგობრებო ავიღეთ ბილეთი და მოგზაურობთ დავითის ქალაქში და შევდივართ. აი ეს არის ის მხარე რომელიც იერუსალიმში ჩვენ ავედით. ჩვენ ვყოფით უკვე შიგნით ამ მხარეს. აი აქ ტარდება ძალიან ცნობილი საგალობლები ჯოშუა არონი თუ გახსოვთ თქვენ ეს პიროვნება. აი ესაა ძველი დავითის ქალაქი. ნახეთ რა ლამაზია და იქ ზემოთ ავალთ და იერუსალიმს დაგანახეთ. როგორი ლამაზი და კონტრასტულია იერუსალიმი აი აქ. ერთი წუთი ძალიან ლამაზი ადგილია. Too much. Need to get down. But buddy, remember you fell from the tree. ნახეთ როგორია. Come back down. რაც მე მომწონს ისრაელში რომ ბავშვებს აძლევენ ძალიან დიდ თავისუფლებას. ძალიან დიდ თავისუფლებას აძლევენ ბავშვებს და ამ განათლების ამ მეთოდმა ძალიან გაჭრა. ისრაელიანი ახალგაზრდები ძალიან თვითდაჯერებულები არიან, მათ თითქმის თვითშეფასებასთან არანაირი კომპლექსები არ აწუხებთ. ძალიან სტარტაპული აზროვნებით არიან ისინი და ძალიან ებრაულად ქვია ხუცპას უძახიან ამას. აი ვიტყვიან ლოხკაი ნაგლას როგორ აქართულად ეს გამბედაობა თუ თავხედობა, არა, კარგი გაგები თავხედობა. აი ეს ახასიათებს ისრაელის ახალგაზრდობას და ამიტომ ეს მომწონს მე ისრაელის იმაში. ნახეთ რა ლამაზი ადგილებია. ეს არის შემოკარგებო დავითის ქალაქი. აი ჯოშუა არონი როცა გალობდა, აი ეს ადგილია ზუსტად. ჩვენ კიდევ ზემოთ ავალთ და იქიდან ჩავწერთ ვიდეოს, რომელიც მინდა თქვენ გაჩვენოთ. აი ესა. აი მეგობრებო. შევლიქა. მოკლედ თელი იერუსალიმი ემზადება კარბობის დღესასწაულისათვის. უკვე დაიწყო კარბობის დღესასწაული, რა თქმა უნდა, მაგრამ აქ ტურისტები სულ მოდის, როცა მოხვალთ იერუსალიმში, აუცილებლად მოდით ამ ადგილზე. ეს არის დავითის ქალაქი. ქვია მას. დავითის ქალაქი ქვია ამ ადგილს. ეს პანორამული ხედი. დრონის უფლება არ მომცეს. ვკითხე რომ დრონის აშვების უფლება თუ მაქვს, მაგრამ სასტიკად კატეგორიულად ვარ იმითხრეს დრონისთვის, იმიტომ რომ არ შეიძლება და აი ეს ადგილია ჩემო კარგებო ვიცოდე მე არ ვიცი ახლა კამერა თუ გადმოსცემს ამ მასშტაბებს რა მასშტაბებიც აქაა მაგრამ ვეცდები ესე გადმოვცე ეს ყველაფერი რომ თქვენ მივხვდეთ მე სადა ვარ და რა ადგილზე ვარ სუვენირების ისა? ესა? ესე ნახეთ რა მაგარია. ეს ბავშვების სათამაშო. მოკლედ ისრაელი არის აი როგორ ვთქვა, ყველაფერი ბავშვებისათვის გაკეთებია. გასართობები, აი მე რო სასტუმროში ვარ გაჩერებული. ბავშვებისათვის თვითონ უფროსებამ წარმოიდგინეთ ამერიკიდან ჩამოვიდნენ ეს ბილიარდი, ტენისის მაგი და იქირავეს რომ თვითონ მსახურება ქონოდათ ბავშვების არ მოწყინდეთ და გაეთამაშონ ზოგ მოეც ძალიან ბევრი რაღაცები მოიტანეს სპორტული რაღაცები გუჩი ვათვალიერებდი მეთქი ეს რა მაგარი რამე აი ამოვიდეთ აქ ეს პანორამული ხედია იერუსალიმის აი ნახეთ როგორი ადგილია აი იქ ისე უნდა ავიდე ესე ოკეი აი დავითის ქალაქში სანგრამზე რომელიც სახანს
აუ რა მაგრაჩანს. აი ხა იქავალთ და იქიდან მინდა დაგანახოთ ის კონტრასტი, რომელიც მე მინდა და აი მეგობრებო, მოვიდით მეორე ადგილზე. აი იერუსალიმი. მინდა გაჩვენოთ. ეს კონტრასტი. აი ჩვენ მივიდით იქ. გოდების კერელი ეგრე ჩანს. აი თუ ჩანს იერუსალიმი მინდა დაგანახოთ. აი აღდგომის ტაძარია ეგერა იქეთ. აი დიდი გუმბათს რო ხედავთ. ეგა აღდგომის ტაძარი. აი ეგეთ მოყვებას კათოლიკური ეკლესია. ის აი ოქროს გუმბათი სადაც თქვენ ხედავთ. გვერდზე ალექსას მეჩეთია ეგერა იქეთ. ოქროს გუმბათი აგერა. ის ოქროს გუმბათი არა ალექსას მეჩეთი ძალიან ბევრს გონია რომ ეს ალექსას მეჩეთია ან ომარის მეჩეთი. ეს არა ასე. და მოდი აქ გავაკეთებ ახლა მე ჩემს ჩანწერს. სადაც ჩემი ქრაისჩორჩი. აი ჩემი ქრაისჩორჩი ეგერა აი პირდაპირ უყურებს პირველი პროტესტანტული ეკლესია შემოკარგებო იერუსალიმში, რომელიც აშენდა დაახლოებით მე-18 თუ მე-17 საუკუნეში. არ მახსოვს? ნუ მე ვნახავ ახლა იქ მაშინ და გაჩვენებთ აუცილებლად ანოტაციას. ამ ეკლესიაში დავიწერეთ მე და ჩემმა მეუღლემ ჯვარი. ანუ გავაკეთეთ ხუფა. პირველი თულად რომ ვთქვათ. აი ესა დავითის ქალაქი მეგობრებო იერუსალიმში როგორც კი მოხდებით აუცილებლად ნახეთ ეს ადგილი. ჩვენ ახლა კიდევ პატარა შევისწორებთ დავლევთ ხავას, ხავადან ამ ეკლესიას აქვს კაფე, რომელსაც შეიძლება გააგემონ გემრიელი ხავა, სამარხო ნამცხრები თუ თქვენ მინდათ ესეთი რამეები, სამარხო მართლა არაფერი არ აქვს ეს ფუნდო ჩემი ორთოდოქსი მეგობრებისათვის, ვისაც ეს აქვთ. ვიტყვიან ჩაციკლული არიან ამ დეტალებზე. მათთვის სინოში არაფერი სამარხო აქ არა. ისერში მარხვა არის მარტო ერთი დღე, ეს არის იომ-კიპურის დღესასწაულზე და მარხვა არის მე-9 ავა, როდესაც იერუსალიმის ტაძარი დაინგრა აი მაშინ. მეტი მარხვა არ აქვს იერუსალიმში, ასე რომ ეს რომ ვიცოდეთ ასეა. მოდი აბა გავაკეთოთ ახლა ეს ჩვენ ჩავთვალ. აკა